Կամար ջովով, ես արս գադացեմ արեգլամենտի, մեր վար գադացեմ իստանվանի, ոթար գուրաս պուշույում։ Ես մեծ որձ տեպը գադացեմ ես։ Մունդա մոգախսանութով, տրես չույն գադացեմ այսի սիախլիա, գադացեմ այսի մոնած լովս ինտրնետ դամությում Այդ այդ Նացյալ մոձրավովիս կանդիդատի, մաժորդար դեպտատովիս կանդիդատի, պատոնին թենգիս հարիշուլի, ու խետով չոնի առայր կրիսմոցույսա, բարոնով թենգիզմը ուարի գանացխատաս, ու դիաշմովծանի պասերը. Kolej logotipy juristy, a teda odspod rašie pasuje teraz sama rozhodnutia, ktoré vás myslím tam. Ok, samé byť, prvé lepšie mi je samé byť, ktoré sme ak urobili, a dlho z kých tých, ktoré máme si čas a zrebilo ba amformat i tá cvé sa obro, čo je samom včelos. Me vycíram denat interesy, tie cnoba, ktoré sú informácia z samé grelo z regionu Stára Mardo, ամում չվելի, դա ձանիան ակտիուրատ իրեբեն ինպորմացիաս տկու են գան այս մեմինտով, դա ձանիան գուլախլած մետք, ամտու չեմ ձանիան նիշնոլովան երոմ եխով արդկեն թանդա մաղջի սազրեպլովա, Միսա ուբրո ձալիամ նիշնովան դա ձալիամ ծու ավեսակ իտխեպց է, դղես սուսխապոնի եք ուղանաշի, սու լեծ խվա գուարի է, դղես ուկը գանցխով, բա բերատ ուպրո գանցխով կադրեբի ռոմունիթաց շեիքն է մողլինը, ռոմումաց շեծրա մարդլաց առամարդոս հուլի է ծակարտոլով, թել իմ սոպլիոս մեդիա սմոյուլիս ես կադրեբի դեղ ուկե ծալիան բեղր մեդիա ծամխան դեղ ուլեցնոմբլ մեդիա սաշուալ է բե� Հուգործ հարում դա գայամի ջնոս տխեսակաշույլի ամովլենաս, ես արիս միսի սիստեմիս նացելի դա միս մեր շեկմնիլի ռիալովա։ Մե խուտմերի ձելիցադի է մաք շեխեպա, ծիխեստան, պատի մարդան, սասամարդլոստան, դե բոլորի ձելիցադի ծստավախուծն է սոլիդարուբա ու կանով պատի մրեպս կոալիցի ուրի սազուգադոբրույ մոծրավովա, մուշավովդի ձիրթատ պատի մրեպիս գոմարելուպես, դե մեր վիցի ես իստորի է, մեր սավուբրովդի համզեղ մամաղլա, մեր կոնդած ալեն բևրի ակցիը չեմ սմեր գովրեպտան էրթատ կալմախելի ձիսա ուծխեպաստան, ոլիցիաստան, ծիխեպտան, ձալիան բևրի կոնգրետուլի պակտի ռոմելից գամովիտանի ծապատի մրոդա, նաչորիս գավուպատի ուրեպիս պակտեպս է, մեր մախսոս էրտերտի բոլո բրիվինգի ռոմելից մեջ ավատարի սոլիդար բաղգանը պատի մրեպիս օվիշի, Շոքս մոնգրելի խոս է, կամուծիեբա դա այցխով, մագրան կամուծիեբա ծտիլով դա պատ իմարձ է իսևզեց ոլիս մողթենաս ու ես չույն է բեպի ուկան ծահեղով։ Չյամ թյսացկի ադամիանիստույս, ռոմլիստույսաց Իխո գամա ուգնեբելի իմ գոլապրիս նախորած նախաս ազուգադոյումնեց, ավոն միտգենի էր ամդգոմարելուբ շիրա դա անչենի սակարտոլոր, ռոմսաց պեսետի պիտապերի շեխեպա արգովա, սա ակաշուլիս. Ասակորվելի է, ես արիս
არის სააკაშვილი. უშუალოდ მისი ხელშეწყობით არის ეს სისტემა შექმნილი და მე გაგახსენებთ ამ ცნობო საქმეს ფოტო კორესპონდენტების და იმ საქმეში ალბათ გახსოვთ, როდესაც მე ვიცავდი ერთ-ერთ დაპატიმრებულ კორესპონდენტს გიორგი აბდალაძეს და გახსოვთ ის სკანდალური ჩანაწერი, რომელიც გამოქვეყნდა მერაბიშვილის, სააკაშვილის, ადეიშვილის, მერაბიშვილის საუბარი, სატელეფონო საუბარი, სადაც მერაბიშვილი სააკაშვილის საუბრის დროს კარგად ჩანს, როგორ მიმდინარეობდა ოპერატიული მუშაობა ციხეებში და ამას უყვება მერაბიშვილი სააკაშვილის იმ საუბრის დროს. აი ამ არ მიაქცია სამწუხაროდ და მაშინ მე ვთქვი, რომ მიაქციეთ ყურადღება, რომ ამ მასალე პირდაპირ მტკიცებულება იყო და მაშინაც გავაკეთე განცხადება კალმახელიძის სისხლის სამართლის პასუხისგებლობაზე, არა თანამდებობის დატოვებაზე. სისხლის სამართლის პასუხისგებლობაზე, იმიტომ რომ ეს იყო დანაშაულებრივი თანამონაწილეობა. 640 პატიმარია ელისო გარდაცვლილი ბოლო 4 წლის განმავლობაში ციხეებში. 140-ია შარშან, 142 იყო წინა წელს და წელსაც ძალიან მაღალი მაჩვენებელია პატიმართა გარდაცვალების. ამიტომ ის რომ თანამდებობა დატოვა კალმახელიძემ ეს არაფერს არ ნიშნავს. ის რომ სააკაშვილი ემიჯნება დღეს ამ ვითარებას და ამბობს არაფერს არ ნიშნავს, ეს მის მიერ შექმნილი სისტემაა. მას შექმნა ეს სისტემა, ის ახალისებს ამათ, ის ქმნის სწორედ აი ამ პოლიტიკას ციხეებში. დაუშველობით ალბათ. დაუშველობით და პირდაპირ მხარდაჭერით. მან არ იცის, რომ ახალაია ბაჩო ახალაიამ რა ვითარება შექმნა ციხეებში. ჩვენ ახალაიას საჯარო აღსრულების ხელმძღვანელობის პერიოდიდან ვლაპარაკობთ ამ ფაქტებზე. რატო უჭირდება ვთქვათ, რატო იცავს მუდამ ახალაიას? ის არის შავი, ბნელი. მაგრამ უნდა იცოდეს წესით, იმიტომ რომ ახლა ჩვენც ვიცით, ხო, საზოგადოების წევრებმა, ჟურნალისტებმა, რიგითმა მოქალაქეებმაც, რომ ეს ადამიანი არის ამ კუთხით შემჩნეული, ხო? იმიტომ რომ პატიმრებიც ახლა როცა მიმართოს აკეთებენ, რომ ჩვენც ახლა იქაც მიუთითებდნენ. თუ გახსოვთ, მგონი გაზაფხულზე გავრცელდა 700 ხელმოწერით, რომელიც პატიმრების წერილები, მე მქონდა ეს წერილები, რომელიც გამოვაქვეყნეთ. პატიურების ფაქტებს ყვებოდნენ ადამიანები, რასაც ახლა მარტო ვიზუალიზაცია ჭირდებოდა ამ ყველაფერს. 700 ადამიანი რო აწერს ხელს, ხო უკვე არის 700 კერა, ერთი ფაქტიც რო იყოს, უკვე რეაგირება ექონდებარება, ასე ვთქვათ, თან ესიეს. აი რატო ჭირდება მაშინ ეს, აი ესე რო შევხედოთ, რატო არ უნდა სამართლებრივი, აი ხო ნებისმიერი ახლა ხელისუფლების მეთაურის მიზანი უნდა იყოს სამართლებრივი სახელმწიფოს შენებლობა, ხო? და აი რატო აკეთებს ამას? აქვს ამას ერთი კონკრეტული პასუხი. იმიტომ რომ ცუდი შედეგი დადგა ახლა ეს ყველაფერო გაჟღერება. ასე სრულდება ნებისმიერი ავტორიტარული რეჟიმი. ასე სრულდება და ესეც დასასრული ექნება სააკაშვილს. რატო ჭირდება ეს? არის ახლა საუბარი იმაზე, აი Facebook-ზე თუნდაც რომ გადავხედეთ მის მხარდამჭერებს, იმაზე აპელირებენ, რომ ეს არ იცოდა მან და აი ისევე აღშფოთდა, როგორც ვთქვათ საზოგადოების. Ну, ვიქნებით ესე გულკვლევები, მე არ ამგონია, რომ საზოგადოების უდიდეს ნაწილს ჰქონდეს ეს განწყობა, რომ არ იცოდა სააკაშვილმა და არაფერი მის გარეშე არ ხდება. სამწუხაროდ ერთი კაცი ქმნის ქვეყანაში ამ პოლიტიკას და უბედურებაც ის არის, რომ ინსტიტუტებით კი არ იმართება ქვეყანა, ერთი კაცი სახირებებით. რატო ჭირდება ეს? ძალადობრივი მეთოდებით და სისასტიკით გონია ხელისუფლებას, რომ მართავს პროცესს და აჩერებს საპროტესტო განწყობას. იმ პატიმრების, რომელთა რაოდენობა ზუსტი არამინ არ იცის დღემდე, მაგრამ ოფიციალური მონაცემით 25000-ზე მეტია, პატიმრების მეშვეობით ის პრაქტიკულად შიშის ქვეშ ამყოფებს დაახლოებით 300000 ადამიანს, იმიტომ რომ პატიმრის უკან ოჯახები არიან, ოჯახის წევრები არიან და მათზე ეწოლის მოხდენით პრაქტიკულად აი ამ თელ მათ ოჯახებს, ახლობლებს, ნათესავებს ატერორებს ეს ადამიანი. მე ჩავატარე ესე ძალიან საინტერესო სტატისტიკა ვარდოსნების შემდეგ, რამდენი ადამიანია გასამართლებული. ან სასჯელ დადებული, ან ჯარიმა დადებული, ან პირობითი მშავ. თლიანი ციფრი, იცით რამდენია ელისო? 250000 ადამიანი. სტანდარტი არის 100000 მოსახლეზე 540, ესა სტანდარტი არის 50-60 პატიმარი. ჩვენ ყავს 540. 540 პატიმარი 100000 მოსახლეზე. პირველ ადგილზე ვართ ევროპაში და მსოფლიო სამეულში უკვე მეორე ადგილზე გადავინაცვლეთ. დანაშაულმა როგორ იყო თუ პატიმართა რაოდენობა იზრდება? ესე უდანაშაულო ხალხს ვაპატიმრებთ? და ესეც გამოდის. თუ არ არის დანაშაული იმედენი, ამბობენ რომ სტატისტიკა და დაშლილი მეტია, ეს ხომ ნიშნავს პირდაპირ იმას, რომ შენ ხელისუფლება რომ ხარ, ყავს უდანაშაულო, ამდენი პოლიტიკური პატიმარი ჩვენ არასოდეს არ ყოლია, ასგადაც და
Olut pati imarta rauden oba. Da a metode bi, çetirte es halki yari, ay vince xay, am kadrab sokura. Mane ya kalori mitre kile bebi yap. Es arı rogur çans, şina gani bune ba am xeli suplebis. Mas goniyarım halki, kartveli halki smarto eha. Şolte tar mod geneliya. A nunda marto demokrati ula, taseti verikne basa kaşulis bune bitarar demokrati. A nunda gahte kadapi. Saakashvili Qaddafis gzit midis, imito ris demokratiul institutebs ver shekhnida, is ara ari bunebit eseti. Man gadaqveta ro zalit martos protsesebi. Amito iqo 7 noemberi, amito iqo 26 maisi, amito iqo 15 iunisi ro gvardevda su. Da pikrovda ro amit praktikulad amit man moakherkha is 9 tseletsadi, aakherkhda daijera ro sheulia ese martos kveqana. Ai es sazgodovis rezonansi rasas kveqana, da iqo aktsiebi tsukhelis tbilisi batumshi potshi, desats iqo aktsiebi. Այս սազգադրույի ռեզոնանսի ռագավենսի կոնեկցիա մասարջյանը ու պարսմոս կարաչյանից։ Իսկս ամովարդիտ կիդը ցարչյանը։ Սազգադրույի դարձ։ Իսկ ყველაფერმა აზრი დაკარგა։ Այ ხა 5000-ზე მეწება შეხოდრები მოსახლეობას, ნახე ხო ფიქრობ, როგორ უნდა ელაპარაკო პროგრამაზე ხალხს, რომელმაც ამ კადრებს უყურა. Ha programaze unda velaparagot. Xalqi shokshia. Iseti emotsiuri stresi ak, chota khani chirdeba sazugadobas ro akidan gamovides, magram აი გეუბნებით დარწმუნებით დამთავრებულია სააკაშვილის რეჟიმი რომ ხალხი ამას გააფორმებს 1 ოქტომბერს აი თქვენ ნახოთ ამას ეს იყო ბოლო წვეთი იმიტომ რომ ქართველი კაცი ყველაფერში აი შეიძლება ყველაფერი გაიტანოს გაუძლოს მაგრამ ის რომ აი ესეც შეურაცხყოფას აყენებ ეს ბოლო წვეთია და დღეს აი მე ხა ბატონ სარიშვილი რომელიც არ დღეს კი არა დღეს ვერ მოვიდოდა გასაგები ამ ფონზე მაგრამ ადრესეც უარი თქვა ეს მიდოდა მეთქვა ეს უპასუხისგებლობაა პირდაპირ ვამბობ როდესაც ვერ ბედავს მართველი გუნდის ამორჩეული წინაშე არ ხარ ჩვენთან არ ვამბობ ამორჩეული წინაშე მართველი გუნდი ხარ და აპირებ ხელისუფლებაში მოხვიდე უკვე საკანონმდებლო ორგანოში საკრებულო სივრცე უკვე ეთყობა აითვისა და მოაგვარა იქ ყველაფერი რაც ქონდა მოსაგვარებელი ხა უნდა საკანონმდებლო ორგანოში იყოს ეთერში მოსვლა არ უნდა და კითხოსე პასუხის გაცემა აი დღეს მე მას მინდა მივმართო ხა თქვენი აი ამ სივრცით ამ სივრციდან ამ ფორმატით თუ კიდევ ის რჩება ამ გუნდის სახელით კანდიდატი და მის გვერდით გას არ ლაპარაკობ იმაზე რომ ამორჩევლის მოსყიდვა აქვს ჩადენილი და მოსახსნელია მისი კანდიდატურა ის არის თანამონაწილე აი ამ კადრების თავადარი ყველა ეს ადამიანი მის დღეს ხუთიანი მაისური და ყველა კანდიდატი რომელიც ნაციონალური მოძრაობის სახელით გამოდის ამ კადრებში მომქმედი გმირების თანამონაწილეა უნდა იყოს ესეთი კი ბატონო დარჩეს მისი არჩევანია და ერთი რაღაცა აი ამასთან დაკავშირებით მე რა გავცელდა ეს კადრები სულ ფიქრობდი ნეტა როგორ შეიძლება მიმე ვთქვათ დამართოს გასამართლება თუ ნუ არ ვიცი აი ამ ძალის ხარდამჭერებს გულისხმობდი რომელიც ამყავს რატომღა სოციალურ ქსელში მეგობრებში და გადავხედე მათ კედლებს ასე საინტერესოა იყო აი გუშინ დავაკვირდი ესეთი ტენდენცია რომ სანამ სააკაშვილმა განცხადება არ გააკეთა მანამდე იყო სრული დუმილი რა რაღაც შოკი იყო დიდის ჰქონდათ შუალედი არაფერს არ ამბობდნენ ამ კადრებს როგორც კი სააკაშვილმა გააკეთა განცხადება ნუ თითქოს თითქოს შეშფოთი და გამოთვლილაც თქვა ამის მერე წამოვიდა უკვე ამათი ხარდამჭერების კომენტარები და მე მინდა ნიშა თავხელიძის კომენტარი აი კითხო ანუ ის ვინც ამ სრულად ამაზე ხედება საკუთარ უბადრო პოლიტიკურ მიზნებს იყენებს ანაკლებად ამორალური ემოცია ვინც ეს ამაზრზელი ხედება ჩაუგდო ეხა მიშა თავხელიძე პირდაპირ მიშა მაგრამ თითქოს მე მეხმერთო ეს მიშა თავხელიძეები და ეს უბედურება კიდე ცალკე ეხა ამყოფნის ნერვები რომ შედათ ვილაპარაკო მაგრამ ეს აი გეტყვით რა ეხლა აი ეხლა გეტყვით რა ვისაც გო ვინც ინტერნეტ გულობყვილოა ან იბრიყვებს თავს და გეუბნება რომ აი საწყალი სააკაშვილი არ იცოდა არაფერი სააკაშვილი პოლიტიკური მიზნებისთვის განა არავითარ პოლიტიკური მიზანი არავითარ პოლიტიკური მე ხა სამართლებრივ შეფასებასაც არ ვაკეთებ და არც პოლიტიკურ შეფასება არ ჭირდება ეს არის კადრი რომელსაც კომენტარი აღარ ჭირდება რა უნდა ვთქვა მე იმაზე მეტი რაც ხა საზოგადოებამ ნახა არავის კომენტარი არ ჭირდება სხვა რამის თქმა მინდა სააკაშვილი არის ეს ადამიანი რო თქვა რომ სვანეთში და ჩახოცეს აფრასიძემ რომ მან გასცა ეს ბრძანება სააკაშვილი არ არის ის პრეზიდენტი რომელმაც თქვა რომ მან გასცა 26 მაისს იმ სადისტური დაშის ბრძანება ეს კაცია გამიჯნული ამ ამბებისგან ეხა თვითონ თუ არ მონაწილეობდა იმ კადრებში პრეზიდენტი რომელმაც თქვა რომ მე გარეცი დახვრეტის ბრძანება მე დავარბია ის ხალხი და ის ხალხი იქედა ბევრი გააუპატიურა სიმღამეს
და ბევრს მიაყენეს ესე შეურაცხყოფა. თავად მონაწილეობდა ბრძანების გაცემაში. როგორ გაემიჯნება? ბანან ერაბიშვილი ვისი გუნდის წევრია? ვინაკეთებდა ამ ყველაფერს? ბაჭო ახალაია და ახალაიები. Ეს ოჯახი, რომელიც საქართველოს უბედურებაა, ვინ არის ეს ხალხი? რომელ ქვეყანაშია, რომ ერთი შვილი მინისტრია, მეორე შვილი თავდაცვის მინისტრია, მამა, ესე იგი, ყველაფრის ბატონ პატრონია, ფეოდალური ეს შექმნა სისტემაა და სამეგრელოს ის გონია ბატონ პატრონი, რომელ ასლამზე უბედურებაა, უბედური არ არის, ის რაც ახალაია გააკეთა. ვინ კითხავს ახალაიას ამ ბრძანებების გაცემას და დანიშნოს ფოთში ყველა ესე რიგი თანამდებობას? ვინ არის ეს ხალხი? არის საზოგადოებაში მოსირებს აზრი, რომ მასშტაბური გაყალბების გარეშე შესაძლებელია შეესრულოს და ასეთი გამარჯვებით საერთაშორისო ინსტიტუციები და პირველი ქართული საზოგადოება ლეგიტიმაციაზე უარს ეთქვის ხელისუფლებას. კი, მე ვიცი, რომ ამ სქემისთვის ემზადება ხელისუფლება, თუმცა ეხა უკვე ესეც აღარ უშველის. გარკვეული გათვლები ამაზე იყო. ბევრი ინფორმაცია მაქვს ხათაშორის, რომელსაც ამუშავებთ, რა სქემებით აპირებდნენ. ერთ-ერთი არის ეს კარუსელების ტრიალი, ყალბიპირადობის მოწმეები, რომელსაც ამზადებენ და აქ ხალხი ჩამოყავთ ფოთში, როგორც ამას აკეთებდნენ წინა არჩევნებზე, დაახლოებით 150-200 ადამიანი რეგიონებიდან, სხვადასხვა სახელი და გვარით, ერთი ფოტო სურათით და ატრიალებენ ამ კარუსელებს, იმ ადამიანების გვარებს იყენებენ, ვინც ბოლო პერიოდი არჩევნებზე არ დადეს, იმიტომ რომ აღარ არის ფოტში, აღარ ცხოვრობს, მაგრამ სიაში არის. ჩვენ გასულ არჩევნებში მსგავსი 4 შემთხვევა. კი, კი, ეს დაახლოებით არის სელისო 2000-3000 ხმა. ასეც ისინი გეგმავენ, პარალელად აპირებენ ჩაყრას უბნებში. მაგალითად, რა თქმა უნდა, ჩაყრას მათ შორის სხვა ფსევდო ოპოზიციის სასარგებლოთაც და რამდენიმე სქემა აქვთ ესეთ შემუშავებული. კიდევ არის რაღაც მეთოდები. და დაუპირისპირებთ, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, მე თან დამკვირვებელი ვიყავით გასულ არჩევნებში და ამის გაკონტროლება არის ძალიან ძნელი. თუ ვიღაცამ აი თავზე სურვილით არ თქვა ამის შესახებ და არ წარმოადგინა რაღაც დოკუმენტი, თორე ეს იმდენად შეუმჩნევლად ხდება, რომ გარეთგან ან კოორდინატორები ისინი ინიშნავენ ესე ჩუმად და ეს ბიულეტენი 5-იან შემოხა, ნუ რამიშობა რასაც შემოუხაზავენ მოკლედ შეაქვთ ამ ადამიანებს. ეს ძალიან ისეთი პროცესია, ძალიან შეუმჩნეველი, ასე ვთქვა, აი თქვენ რა შეგვიძლიათ? ჩვენ მოვემზადეთ ამისთვის ძალიან კარგად, ამას ვეღარ გააკეთებენ, გეტყვით რამდენიმე რამეს, რასაც ვაპირებთ. პირველი, ძალიან კარგად მოვამზადეთ კომისიის წევრები და წარმომადგენლები, ეხლა ისინი გადიან ყოველდღიურ ტრენინგს და ზუსტად იციან რა საფრთხეები შეიძლება არსებობდეს და როგორ უნდა მოიქცნენ კრიტიკულ სიტუაციაში. ანუ კარგად მომზადებული კადრები გვეყოლება ჩვენ ყველა უბანზე. მე თვითონ ვარ ჩართული ამ პროცესში, 32-ვე უბანი და პლუს ის 2 სპეცუბანი, რომელსაც ახლა ვაკომპლექტებ. ყველა კომისიის წევრს მე პირადად ვიცნობ, ყველა წარმომადგენელს ვიცნობ, პირადად ვესაუბრე ამ ადამიანებს. მე ვიცი ძალიან კარგად ვინ არიან ისინი. მე არ ველოდები იქიდან სიურპრიზებს. ეს ერთი და ამისთვის ძალიან მართლა ძალიან დიდი სამუშაო გავწიეთ. ამის გარდა ჩვენ გვექნება უკვე ეს ინფორმაცია, ვინ არის ეს ხალხი, ვინც არჩევნების დღეს ვერ იქნება უბრალოდ ადგილზე ფიზიკურად, რომლები წასულები არიან. ანუ ჩვენ პრაქტიკულად მთელი სია დავამუშავეთ. სამი კარდაკარი პროგრამა გავაკეთეთ უკვე ფოთში. ეს ბოლო ორი ძალიან მოკლე დროში სწრაფად, იმისთვის რომ ჩვენ ზუსტად ვიცით, ვინ არის, ვინ ცხოვრობს ფოთში, ხა ვინ არის გასული. ის ხალხი, ვინც აპირებს ამ ყალბი პირადობებით მოვიდეს ვიღაცის სახელი და გვარი და ვიცით ზუსტად ციები გვაქვს, ვინ არ არის ფიზიკურად ადგილზე. ვერანუნ ვერ შემოვა უბანზე. ჩვენ გვექნება ყველა უბანზე ვიდეო კამერა. უბანზე. ერთ სამომთან ჩვენ გადავიღებთ ყველა უბანზე რა ხდება, როგორც გარეთ პერიმეტრზე, ასევე უბნის შიგნით, მაგრამ არა რა თქმა უნდა ხმის მისაცემ ოთახში მე ხა მინდა, ხო, ასე არ მინდა გაიგოს ხა მსმენელმა. რომ იქ არავით არის კამერა არ იქნება, სადაც ხმას აძლევენ ისინი, ეგ არის დაუშვებელი. ვერც ტელეფონით ვერ გადაიღებენ შიგნით, ხო, ხუთიანები შემოხაზვა რომ უნდათ და მერე ვერა, იმიტომ რომ იქ იქნებიან დამკვირვებლები, რომლებიც მიაქცევენ ყურადღებას ხმას, რომელთაც მოხდება ფოტო გადაღება და ასეთი რამის არ დაუშვებთ. ასე რომ ის მეთოდები, რა მეთოდებითაც მუშაობდნენ და აყალბებდნენ ფოტში არჩევნებს მუდმივად, ეს მეთოდები ხა არ გაუვათ. არავის არ მიცევ ჩვენ უფლებას ხა ჩაყაროს ბიულეტინები ყუთებში.
იქ ძალიან მომზადებული დამკვირვებლები იქნებიან. საერთაშორისო ორგანიზაციები და გზელვადიანი სადამკვირვებლო მისია, რომელიც ძალიან აქტიურად მუშაობს ჩვენ შტაბთან. მე დღესაც მქონდა მათთან შეხვედრა, ხვალმა შეხვედრა, მითხეს რომ არჩევნების დღეს ყველაზე რთულ უბნებს დააგვირდებიან. ეს ერთი რაღაც, აი გასული არჩევნებიც, აი უთოს და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების სადამკვირვებლო ორგანიზაციების შეფასებით, ანუ შეფასდა დადებითად, ხო? თავწუხათა ბიძინა გააკეთა განცხადებული შეიძლება ორგანიზაციების თუკი ისინი აღიარებენ ლეგიტიმურად არჩევნებს. ხო არ იყო ეს რაღაც ისეთი განცხადება, ცოტა დაიდა ასე თქვა ნაჩქარები თუ არ ვიცი, იმიტომ რომ ხო შეიძლება ამ ორგანიზაციებმა ასევე აი როგორც გასულ არჩევნებში იმის გავსა და აღიარონ, მაგრამ არ იყოს ლეგიტიმური და ამის ფაქტები ჩვენ გვაქვს. უამრავი ასეთი ფაქტი იყო დარღვევის და დაკალბების, თუმცა ეს არაისახა რეალურად მათ ანგარიშებში და არც რეაგირება არ მოხდენენ. აი იქნება ესეთი, ანუ რა გარანტია გაქვს, რომ აი ასე არ მოხდება ამ არჩევნებში? მე ვფიქრობ, რომ არ მოხდება ეს უკვე, იმდენ რომ შეცვლის ასეთი არჩევნების საერთაშორისო ორგანიზაცია უკვე ნათქვამი გაქვს, რომ აღიარებთ თქვენს, აი თუმცა იქ არ არის აპრიორი ესე, რომ ნებისმიერ შემთხვევაში მოხდება აღიარება იმის მიუხედავად, გვექნება თუ არა ფაქტები გაყალბების. ჩვენ თქვით, რომ თუ ჩვენს კომისიის წევრებს და წარმომადგენლებს ექნებათ უტყუარი ფაქტები, რომ არჩევნები გაყალბდა იმ უბნებზე, სადაც ის გაყალბდა, და ჩვენ ამ ფაქტებს მოვიპოვებთ, ბუნებრივია ასეთ შემთხვევაში იმ შედეგებს, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა დაწერს, იმ შედეგებს ჩვენ არ ვაღიარებთ. და საერთაშორისო საზოგადოება, რომელიც პროცესს აკვირდება, სწორედ ამ ფაქტებზე დაყრდნობით გააკეთებს დასკვნას. ამიტომ საფრთხე იმისი, რომ თვალს დახუჭავს ცივილიზებული სამყარო სააკაშვილის გაყალბებებზე, ეს საფრთხე აღარ არსებობს. მაგრამ ფოთელ საზოგადოებას აინტერესებს, ესეც არჩევნების თემასთან არის დაკავშირებული. ასე თუნდა 13 სექტემბრის ინციდენტი, მანამდე ეწოდებული პოლიტიკური კურთხევის ამბავი, თქვენ ორივე ფიგურირებთ, როგორც ასევე თქვა. მე დაგვაბრალეს თანამზრახველობა. კურთხული სიტუაცია ეს არის, ესე იგი სასრული ევროპელებთან გარკვეული ინციდენტი, გარკვეული არასასიამოვნო მიმართებანი და აი ამასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა. არა, ინციდენტი ხა დავაზუსტებ, ინციდენტი მე მქონდა. კი, ინციდენტი კი, მაგრამ თუმცა შეიძლება ინციდენტი იყოს ისიც, როცა ამბიონიდან თქვა პოლიტიკური ხანდაგება და როცა აიძულებ, რა თქმა უნდა, აიძულებ თქვა, რომ ორივე ამბავი დატოვოს. ხო, რა თქმა უნდა, ამ კონტექსტში თუ გამეთვალ, თუმცა ორივე აბსოლუტურად დამოუკიდებელი მოვლენა იყო. ხო, აბსოლუტურად დამოუკიდებელი, უბრალოდ რადგან ამას უძღოდა წინის ფაქტი, მერე გადაება რატოღაც ყველონ გაიხსენა პრეისტორია, თუ ის იყო აბსოლუტურად დამოუკიდებელი ისტორია, კი. მე იმ დღესვე, როგორც კი ეს ფაქტი შევიტყვე, რაც მოხდა ქაბატონ ელიცოსთან დაკავშირებით, თბილისში ვიყავი, ზუსტად დილის ეთერი მქონდა და იქიდან გამოსულმა იქვე გავაკეთე ეს განცხადება და ვთქვი, რომ ნებისმიერ შემთხვევაში ესეთ ტიპის ძალადობა ჟურნალისტის მიმართ სრულიად გაუმართლებელი და მიუღებელია. ამიტომ მე ეს პოზიცია დავაფიქსირე იმ დღესვე და მაქვს ეს პოზიცია დღესაც. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებამ ნახა ის, რაც მოხდა და ყველას ადეკვატური რეაქცია ჰქონდა. მე ვისი პოზიციას მოვისმინე და აზრე, განსხვავებული მოსაზრება ნამდვილად არ მომისმენია. ის რაც მოხდა ჩვენთან დაკავშირებით, ოდესაც მე ვთხოვე ერთ-ერთ მოძღვარს, ჯერ რამდენიმეს თან მქონდა ეს თხოვნა და რამდენიმე მომარი გითხრა და მადლობელი ვარ ძალიან ივერის ღვთისმშობლის ტაძრის წინამძღვრის, რომელმაც გვიკურთხა ოფისი ქართული ოცნების და ამას მოყვა უსიამოვნება. მე მაშინაც თქვი, ეხლაც ვამბობ, რომ პოლიტიკა ჩემთვის არ არის ტაძარში, არ არის იქ, სადაც ხდება მართმადებლური ამსარებლობა და ტარდება ისეთი რიტუალი, რომელიც უკავშირდება საეკლესიო საქმედებას და მართმადებლის ცხოვრების წესს. მე 15 წელიწადია ტაძარში დავდივარ და ვაკურთხებია ყველაფერს, სადაც ვარ, სახლს, სამსახურს, ოფისს და ეს არ არის პოლიტიკა. საზოგადოების ნაწილიდან ესეთი მოსაზრებაც, რომ
ეს იყო მან სპეკულირება და არ იყო საჭირო პარტიის ოფისის კურთხევა. მე არ მემაჩნია ესე, ისევე როგორც საპატრიარქომაც გააკეთა განცხადება, მისმა უწმინდესობამ ზუსტად იმ რამდენიმე დღეში იქადაგა, ყიე საკვირაო ქადაგების უსტად თქვა რომ ყველაფერი უნდა იკურთხო, სადაც არის ქრისტე, ყველაფერი, მათ შორის ეს იყო, აი რომ განთავსდა Facebook-ში ეს ვიდეო მასალა, სადაც ეწერა რომ ეკლესიაც ჩვენთანაა. აი იყო ამის მიმართ რაღაც და ჩვენ არ ქონდა ეს განცხადება. ჩვენ ქონდა კადრები და ეკლესიაც ჩვენთანაა, რომელიც შემდგომ აი თქვენ მოშტარმა. არა, ეკლესია ჩვენთანაა, ესეთ ფრაზა არ ყოფილა. კადრები ხპრესამსახურმა დღის განმავლობაში რაც ხდება მნიშვნელოვანი ყველაფერი იდება და საერთოდ ეს არ არის საიდუმლო ცერემონია და რიტუალი, ეს არის ისეთი ტიპის ღვთისმსახურება, რომელიც საჯაროა და როგორც წესი საჯაროდ ხდება, ამიტომ არაფერი არ გასამალი არ იყო, თუმცა მაშინვე როგორც კი მე გავიგერო ეს კადრები იდო სოციალურ ქსელში, ვთხოვებ პრესამსახურს და მოხსნეს ეს კადრები. მაგრამ ეს არ უნდა ყოფილიყო გამაღიზიანებელი, იმიტომ რომ ცოტა გასაკვირი ის არის, როდესაც არ გინდა აკურთხო ეს შენობა, სახლი, სამსახური, ამიშნულობა ქართული ოცნება აწერია თუ ნაციონალურ მოძრაობა. ეს არის წესი. წესი და აქ პოლიტიკა არაფერ შუაში არ არის. პატრიარქი რო აკურთხებს შენობებს, ან სააკაშვილი რომ მიდის იქ და ექსკლუზიურად რომ უნდა წარმოაჩინოს რომელიმე უდიდესი დღესასწაული ნაციონალურ დღესასწაულად, რაც გააკეთა დიდგორობის დროს, რა არის ეს? ის არის, რომ საპატრიარქო პერსონალურად უჭერს მხარს. ჩვენ არასდროს არ ქონია ესეთი განცდა და ძალიან კარგად განმარტა მისმა უწმინდესობამ, რომ კურთხევას აქ უდიდესი მნიშვნელობა. თუმცა ამის შემდეგ ეხლა რაც მე უფრო გააკეთა იყო ის, რომ გასცა ამიცებს შეიძლება ეკლესიურ ტერმინთან ამაზე გამაკრიტიკეს და ხო არ ვიცი ძალიან ამბობ თუ რაღაც გადაწყვეტილება იყო მიღებული, რომ ყველა ოფისი აკურთხა. ძალიან კარგი, მადლი შევაიქ და ცოტა გონს. დროში და ჩავედი და თუ თქვენ რა კიდე რაიმე კითხვა. აი იმ ფაქტთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ გავავრცელეთ თქვენი კონკურენტის მიმართ. ხო, ეს არის მნიშვნელოვანი ძალიან. ძალიან მნიშვნელოვანი. მე დღეს შევხვდი საერთაშორისო საზოგადოების წარმომადგენელს AIRA-ის, ხვდები ასევე NDI-ის უთოს მისიას და სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციებს, ვინც აკვირდება არჩევნების პროცესს და გადავეცი ვიდეო მასალა, რომელიც იდო თქვენს გვერდზე, TS-პრესზე. იმ მასალით ვი ხელმძღვანელე, ჩვენ დამატებით სხვა მასალებიც მოვიძიეთ, ეხლა სადაც ასევე ჩანს ძალიან კარგად, როგორ ჩადის ამ მომჩევლის მოსყიდვას ბატონ სარიშვილი. უკვე რეგისტრაცია ვერც ჩანაცვლების დროს გასულია. ანუ ეს ნიშნავს, რომ ეხლა სარეშვილის კანდიდატურა რომ მოიხსნას, რომ თქვენ გახოთ რაღაც არ აბსოლუტურ უმრავლესობის ხალხი. არა, მე მაინც მაქვს იმედი და დარწმუნებულია ფოთელებს ხარდაჭერის. და შეიძლება ალბათ ყველაფერს გააკეთებ, რა შეიძლება გააკეთო. ფაქტია, რომ ეს არის ამჩობის მოსყიდვა. ფაქტია, რომ სარეშვილმა ჩაიდინა აკრძალული ქმედება. პირდაპირი მოსყიდვა და რეგისტრაციიდან მოხსნის საფუძველია. ამაზე უტყუარი მასალა რაც იდო თქვენთან, ამაზე უტყუარი მასალა არ არსებობს. ქუთაისში დაკავებულია რამდენიმე ადამიანი, დღესაც პატიმრობაში არიან, რომლებიც ოცნების ფლაიერებს არიგებდნენ, სადაც ეწერა დაწერა თქვენი ოცნება რა და მოსყიდვაში ჩაუთვალეს ეს და ციხეში შეხედან დღესაც. და ბატონ სარეშვილს დაპატიმრებას არ ვითხო ნამდვილად, ბუნებითაც დამცველი ვარ და არ მოვითხო ამას, მაგრამ ის რომ რეგისტრაციიდან მოიხსნას, რომ რადგან ჩაიდინა აკრძალული ქმედება, თან სამჯერ უკვე რაც ჩვენ გვაქვს, ბევრჯერ, მაგრამ სამი მასალადებს უკვე. მე თვითონ ეს მანამდე დაჯარიმებული. დაჯარიმებული იყო ადმინისტრაციული წესი, მაშინ არ იყო წარდგენილი, წარდგენამდე იყო და დღეს უკვე პირდაპირი მოხსნის საფუძველია. მოვაპირებს სასამართლოს შევიტანო მოთხოვნა რეგისტრაციის გაუქმების თაობაზე. არ მოხსნია ამ თემას, უწყებათა შორის კომისიას ალბათ ცენტრალური შტაბი გადაუგზავნის ამ მასალას, ვიდეო მასალა უკვე გადავეცით დასადამკვირვებლო მისიას. ამ მოთხოვნას დღის წესრიგიდან როგორც არ მოხსნია და მე იმედი მაქვს, რომ გადაწყვეტილება იქნება მიღებული სამართლიანად. თუ არ იქნება მიღებული გადაწყვეტილება და ამ დარღვევების მიუხედავად დატოვებენ ბატონ სარიშვილს და თან ამ ფონზე დღესაც ხდება ქვეყანაში, მას ისე მოუნდება ხუთიანის კოლგის ქვეშ ამორჩეული წინაშე წარსდგეს, ეს მისი არჩევანია და ამას ამორჩეული გადაწყვეტს 1 ოქტომბერს. ვთქვი, უნებრივია რომ გარდაუვალია მათი წასვლა.
ისე მუდმივად არის აპელირება თქვენს არაფოთელ ამაზე იქნება ამაზე გავამართოთ ისე უკვე ხო ვეღარ იყიან რაც ერთ-ერთი უკვე ფოთის მაცხოვრებელი რა ის ვენა რო აი ჩვენ და რო წავალ თქვა ეკაფესი და მე რე ვიღებს გავახსენდები და აი ადამიანებს როგორც აქვთ ასეთი გაწმი თქვენ რა სერტვით მე ძალიან კარგად მისწავს ბატონ ბიძინა ივანიშვილი და შემთხვევით არ იყო რომ ჩემი კანდიდატურა მისი ინიციატივით დასახელდა. აქ ბევრი ფაქტორი იყო გათვალისწინებული. ერთ-ერთი ძირი ჩემ ფესვების 24-დან მოდის. Da ოთხი თაობა და მე ჩემი შობლები გადავიდნენ სენაკში და უკვე მე თვითონ იქ დავიბადე გავიზარდე და საერთოდ სხვა შორის დედა გურული მყავს мама მეგრელი და ფოთს თქვა ამითაც რაღაცა ძალიან ესე ვერწყვე ორგანულად და არა მგონია რომ ეს იყოს თავარი კრიტერიუმი შეფასების ბევრი ფოთელი შემიძლია დავასახელოთ თქვენ ჩემზე მეტი შეგიძლია დავასახელოთ ვისაც არა მგონია ბევრი რამე გაკეთებული ფოთისთვის ეს არ არის საკმარისი რომ ფოთში ცხოვრობდეთ თითხანს რომ იყო კარგი დეპუტატი ფოთს ყავდა დეპუტატები მდუმარე უხმო საკითხების გადაუწყვეტი თავი და პრობლემების მუდმივად უყურადღებოდ მიმტოვებელი და არც ნიკო ნიკოლაძე იყო ფოთელი, მაგრამ არ მგონია მას დიდი საქმე ეკეთებინოს ვინმეს იმის მესამედიან მე არ ვიცი, მე მეოთხედი, არა ვიცი, შემაძლებინა რაც მას აქვს გაკეთებული ფოთისთვის. ისე კი ძალიან ბევრის გაკეთებას ვაპირებ. ნამდვილად ვიცი, რომ არ ვიქნები ცუდი დეპუტატი ფოთელებისთვის. ამას თვითონ ახავენ არჩევნების მერე. მე არ მიყვარს წინასა ბევრი დაპირება, როგორც ბატონ ბიძინა ივანიშვილს, ჯობია რომ ეს ხალხმა თვითონ ნახოს. მე მიყვარს ეს ქალაქი ძალიან და მე მინდა რომ ფოთელებს აი ეს იმედია იმ თვალებით რომ ხვდებიან, ეს იმედი სხივი არ ჩაუქრეთ და ისეთივე სიხარულით ხვდებოდა როგორც დღეს ხვდებიან. ამას ნახავთ მე რომ ძველ ეტაპზე. მაინც აი პირველ რიგში, პირველი აი ვთქვა სამი რაღაც რა. თავარი რა. სამი პირველი და მთავარი, ისა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ჩემთვის ძალიან ორგანულია. ეს არის უსამართლობა, უნდა დამთავრდეს და მე მინდა რომ ფოთელები დაცულად გზავდნენ თავს. სამართლიანობა არის ყველაზე მთავარი. ეს არის ის მერისთვის პოლიტიკაში მოვედი. ამაზე მნიშვნელოვანი არაფერი არ არის. თუ სამართლობას გრძნობ, მე არ შემიძლია პირადად ამის შეგუება. იქ ყველაფერი ასკარგავს. მეორე უკვე შემდეგ მოდის უკვე ძალიან ესეთი ყოფითი და ეკონომიკური პრობლემები. ფოთს პირველ რიგში ჭირდება დასაქმება, ჭირდება ჯანდაცვა, განათლება, ეკონომიკური სიდუხჭირის დაძლევა და მე მინდა ის რაც ფოთელებს წაართვის ის დაუბრუნოთ. აი რა ზგულის ხო თამბი. პირველ რიგში ის სხვაზე გასასვლელი არ აქვს და პორტი ისე გაიყიდა, რომ ფოთი დარჩა აბსოლუტურად ხელმოცარული. ბიუჯეტში თანხა საერთოდ არ შემოდეს, პირდაპირ ცენტრალიზებულად მიდის. ხო, მაგრამ ახლა პორტს ყავს, კერძო მესაკუთრეა. გადავხედოთ ამ თემას. მე არ მინდა არ შევლახავ. არა, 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 მაგრამ იმ კერძო მესაკუთრეს უკან რომ ერაბიშვილი და სააკაშვილი აღმოჩნდეს. ანუ რაღაც გამოძიებას. ნახოთ, ჩავატაროთ. მე ამიტომ ფრთხილად ვუდგები ამ საკითხს და გასხვები ზოგიერთ პოლიტიკური სამდო პოლიტიკური პარტიისგან დიდასო წართოს და ღარიბს რომ ისცემ ასეთ ლოზუნგებით ვერ გამოვალ იურისტივა და კარგად ვიცი რომ ეს არ შეიძლება. და ნუ დასაქმებულთა რაოდენობა კატასტროფულად იკლო. კი, ფაქტია. კი, არა, მათ გაყიდვის მიზანი სწორედ ის იყო, რომ გაზრდილიყო ტვირთ ბრუნვა და თუ კი გაიზარდა, მაშინ ესე დისპროპორცია მუშახელთან რატოა ეგეც ძალიან. ძალიან ბევრია დაუსაქმებელი, ყველაფერი გაჩერებული, განადგურებული, გაუბედურებული ქალაქი, აი გაძარცული შტაბიშტილებას ტოვებს. ჩვენ სწრაფად დავიწყებთ ესეთი პროექტების განხორციელებას, რომელთაც ფოთელები დასაქმდებიან. ამის გაკეთება შეიძლება, ბიუჯეტის სწორად დაგეგმა შეიძლება, ძლიერი თვითმართველობა უნდა შეიქმნას. პარლამენტის ტრიბუნა ეს არ არის მარტო განცხადებების გასაკეთებელი ადგილი. ეს არის ბერკეტი, როდესაც მთუტეს ახალი ძალა მოდის ხელისუფლებაში და მე მაქვს ძალიან დიდი მხარდაჭერის იმედი ბიძინა ივანიშვილის მხრიდან. მე ვიცის როგორ უყურებს ფოთისთან მთლიან საქართველოს პრობლემებს, ნამდვილად ვიცი რომ ყველა ინიციატივა რომელიც ფოთელებისთვის იქნება კარგი, მე მექნება მხარდაჭერა. როგორც მისი როგორც ახალი მთავრობის მეტაურისგან, ხელმძღვანელისგან, პრემიერ-მინისტრისგან და პრობლემების გადაწყვეტა სწრაფად შეიძლება. თუ გინდა რომ გაუკეთვა ქალაქს კარგი, ამის შესაძლებლობა ყველას ეძლევა, როდესაც მოდის ხელისუფლებაში. უბრალოდ უნდა მოინდომო და როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ, ხა უბრალოდ პროგრამა საუბრის დრო არ არის, მაგრამ მოკლე დროში დაეთყობა. ბიუჯეტის ხა
Çinlovanı ekonomik adasrulduba, poçi İsrail elit arulik korupsiye adasrulduba. Dayıxlaros sxedan iksakre buluşu, xalxis polis camelle bide. Arapes harakete bide. Çalı şeyle bap otsar kondes azgol kalax. Şeyizle bap otsa gzar kondes eksa. 70 milyon imprakçi da harcıyor. Da damat evet. Saat zavide espole. Sazgol kalax şeyle bap çalı yar kondes gazi yarı kos poçi de visat çak. Devniliyiz imaze tür sıxtinden vidre dançe sakatoluşu. Sule daha normal bir vitare ba. Tabii es, kanıs babis sakanda bir, o zaman dişe kodlamsa bir kitap, bir kitapse imazeru ay koxu da zuket deba. Raket deba. Esro mekha sakıl da kılda itkos kese biz kadege ba. Tetra sa transfer otan karom evet. İşte sakıl da kılda itkoda ro. Berapes verit kılda. Berapes verit kılda. Berapes verit kılda. Berapes. Em tamazarari seliso. İlk sadece çekat konu kandır. İş rahat kamuoyu ko, iş ayra kamuoyu ko, cüt. İş rob ne muş? Ko, zaten otele bir kedamın kargatı etko bakalak sıra kamuoyu ko potistüs. Kamuoyu ko işte 1 milyon zahartes potist bir ücret. İm kaçırır bu halde. Kada uğraşsın şimdi gazakta sami sros çipe bir oyu gider. Da gülşin mer Kristian Demokratı biz kandırdı. Az kader de tercihiyor. Tu gülşin cevrom, turme iş kargiye. Doğru. Da krim tüm kriminogen uvitare be gamuastora sami tu şine gazakte sami tu. Ami tu onda çar tu ami milyonu potis bir sadat potsu şine gazakme te sami nisros bir skade sarit çıktı ha gajir ve buli halkı şimşili tu xoteba mesakle bim nahe da ocağı bim nahe gajir ve buli halkı sibnele şir valar sober ixtis çalis skade sakazda şukis mit ove buli pensiyonre bi anem xaytsit kore zalem bevdav diyor est xebi da zalem ოჯახში შევდივარ ძალიან ბევრ პრაქტიკულად მოვიარე მთელი ფოთი და ლეხანოვის ქუჩაზე რო სახლი ვნახე რაც რუსთავიურზე ვაჩვენე იმ სახლში რო ადამიანები ცხოვრობს იქ რო იმ ქალაქის მერმა როგორ უნდა იყაროს კენჭი ხა მარჩევნებში ლემონჯევ რომელიც წერდა იმ ქალბატონს წერილებს რო ხა არ აქვს საშუალება რომ დავაკმაყოფილო თქვენი მოთხოვნა აი ეს არის Adgulobriu tvitmartveloba. Samedakchat rats unda gaaketot. Chandatso romits upaso ikneba qolastvis. Es iseti mishnolovania rom teli sakartvelo da matchoris bunebrivia foti uzuno qopili ikneba universaluri dasgvelis paketi sadats ikneba absolutot khovdesatsqobi. Chandatsam gaajirvebuli khalkhistvis eser zalyan mishnolovania da ganatleba. Omri ძალიან პრიორიტეტულია და ხელმისაწვდომი იქნება. იქ ძალიან ბევრი რამ არის, რაც ჩვენ პროგრამაში გვაქვს. პენსიების გაზდა, კომუნალური გადასახადების შემცირება, მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა, დევნილებისთვის სპეციალური დახმარების პროგრამები და მათი შემწეობების გაზდა საარსებო მინიმუმამდე და ასე შემდეგ. Absolutely შეიძლება სისტემა. Და დავაყენ აი უფრო გავამახლო ამ საკითხზე ყურადღება. მოგებიც და საშინო სალო გადასახადები რომელიც მიდის ცენტრალურ ბიუჯეტში პედაგოგის მახსოვს ნოღაიდელი იყო პრემიერ-მინისტრი მოხსნეს ფოთის ბიუჯეტს და წავიდა ეს იყო ჯამში სადაც 12-14 მილიონი მე ყველაფერს გავაკეთებ რომ ეს თანხა შევიდეს ფოთის ბიუჯეტში მე მედი მახსოვს რომ უბრალოდ გადახსენებთ თუ კი მე ამას მოვითხო ბიუჯეტის შემთხვევაში გამახსენეთ გამახსენეთ ელისო გამახსენეთ იმიტომ რომ მე ამას აუცილებლად დავაყენებ ამ საკითხს და მე იმედი მახსოვს ხარს დამიჭერს კოალიციის ლიდერი ამაში რომელიც ამას ჭირდება სახელმწიფო ნება და სპეციალური სახელმწიფო პროგრამა უნდა იყოს ფოთისთვის მე ასევე ძალიან მინდა ფოთს განსაკუთრებული ქალაქის სტატუსი ხო და არ გაქვს ათა დამოუკიდებელი ათა უნდა თვითმმართველობა უნდოდეს თუნდაც ვერ გააკეთებს რა თქმა უნდა ვერ გააკეთებს იმიტომ რომ არის დამოუკიდებელი ტრანსფერზე და თან ეს ტრანსფერები არის მიზნობრივი რასაც ერთყვიან აი ამ დროს ეს გააკეთე ამათაც ეს უნდა გააკეთე და გაუმჭვირვალე ეს არა რა თქმა უნდა თვითმმართველობა თვითმმართველობა საკუთარი თანხა უნდა ქონდეს განსაკუთრებული აი ეს უნდა გავაკეთე ჩვენ ფოთისთვის აი ეს უნდა გავაკეთე ჩვენ ფოთისთვის რომ რეალური თვითმმართველობა არსებობდეს გაზრდილი ბიუჯეტი და ამ ბიუჯეტის სწორი ხარჯვა